ივანე დაუბრუნდეთ უნდა ისევ საქართველოს ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარე მოვლენებს და ნახოთ ჩვენ სტუმართან ერთად მიმოვიხილოთ როგორც ჩანს ეს ყოველივე ადგილობრივ და საერთაშორისო ასპარესზე. დიახ, გიორგი მოლოდინი უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში, ის გვერდება ხაზია Skype-ის საშუალებით, რომელიც არის საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის თანადამფუძნებელი. გიორგი, საღამოშვიდობისა. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობთ ძალიან ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე. დავიწყოთ საუბარი მედიისა და თემების გაშუქების სპეციფიკის შესახებ, სადაც ძალიან ხშირად არის დეზინფორმაცია და ყველა სახის მომხარებელი, ეს იქნება საქართველოს მოქალაქე, სხვა ქვეყნის მოქალაქე, ხშირად არის დეზინფორმაციის მსხვერპლი რუსეთის მხრიდან და ყველაზე ხშირად კი რუსეთის მხრიდან და რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით და შევაჯამოთ ბოლო დროს საქართველოში მიმდინარე მოვლენები, როგორ გაშუქდა და საზოგადოებას როგორ მიეწოდა ეს ყველაფერი. ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ რუსულ მედიაში გაშლილია და დაწყებულია საკმაოდ ისეთი მძლავრი და მასშტაბური ანტიქართული კამპანია, რომელიც სულ უფრო და უფრო მეტად იღებს ისტერიის ხასიათს და ფორმებს. რუსული პროპაგანდისტული და სახელმწიფოს მიერ კონტროლირებადი მედია საშუალებები ბოლო რამდენიმე დღეა ცალსახად ეწევიან თავიანთი მოქალაქეების ზომბირებას და ცდილობენ მათი განწყობების ცვლილებას, რომელიც შორშვარი მაზრისგან რომ განსაკუთრებულად თბილი იყო საქართველოს და საქართველოს ხალხების მიმართ, თუმცა განსაკუთრებით ართულებენ და ამძაფრებენ სიტუაციას. მათი მთავარი გზავნილი თავიანთი მოქალაქეების მიმართ არის ის, რომ საქართველოში არ არის მშვიდი და უსაფრთხო გარემო მათთვის. თუმცა ბოლო პერიოდში, ბოლო ერთი დღის დღენახევრის განმავლობაში იკვეთება, რომ რუსეთის ფედერაციაში, კრემლში, როგორც ჩანს, არის გარკვეული ტიპის აღქმები, ისინი იძულებულნი არიან გაითვალისწინონ რეალობა, რომელშიც აღმოჩნდნენ. და რა არის ეს რეალობა? ჩემი დაკვირვებით, ისინი შეხვდნენ გარკვეული ტიპის წინააღმდეგობას თავიანთი მოქალაქეების მხრიდან, მაღალი ალბათობით ისინი არ ელოდნენ. რუსეთის მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილი უარყოფითად განეწყო რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის აკრძალვებით იმ უსამართლო გადაწყვეტილებებით, რომელიც გულისხმობს რუსეთის მოქალაქეებისთვის გადაადგილების უფლების შეზღუდვას. და ეს სოციალურ ქსელებშიც ძალიან აქტიურად იწერებოდა პოსტების თუ კომენტარების სახით კონკრეტულად რუსეთის მოქალაქეების მხრიდან. გიორგი, როდესაც საფრთხეებზე ვსაუბრობთ, აქ არის რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულება, შეგვიძლია აღნიშნოთ ეკონომიკური მიმართულება, შიდა პოლიტიკა და საერთაშორისო საზოგადოება, თუ როგორ ხედავს ყოველივეს, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, რა სახით აწვდიან მათ ინფორმაციას. აი, ამ მიმართულებებზე რომ ვისაუბროთ უფრო დეტალურად, ამ შემთხვევაში რა პრობლემებს შეიძლება შევხვდეთ ინფორმაციის მიწოდების მხრივ? თუ სწორად გავიგე, კითხვა მდგომარეობს შემდეგში, რომ რა ტიპის სირთულეები შეიძლება გამოიწვიოს იმ გადაწყვეტილებებმა, რომელიც მიღებული იყო კრემლში. დიახ. პირველი ეს არის ალბათ ის გადაწყვეტილება, რომელიც ყველაზე მეტად ტკივნეულად იმოქმედებს ქართულ ჩვენს რეალობაზე, საქართველოს მოსახლეობაზე და ქართულ ეკონომიკაზე. ეს არის ერთგვარი ემბარგო, რომელსაც ისინი ემბარგო, რომელიც ფენების აკრძალვის სახით უკვე დააწესეს და რომელიც შეიძლება შეეხოს ასევე ღვინოს, ასე მაგალითად. ქვისით, რომ რუსეთის ბაზარზე ღვინო კვლავ გადის ჩვენგან და საკმაოდ დიდი რაოდენობით, რომელშიც ახლახან რამდენიმე საათის წინ ერთ გუშინ ყოველ შემთხვევაში რაღაცა საეჭვო აღმოაჩინეს. ბოლო ორ დღეში თურმე ეს ქართული ღვინო, რამდენიმე მილიონი ბოთლი ღვინო თურმე მოულოდნელად გაფუჭა. მოულოდნელი არ უნდა ყოფილიყო ქართული საზოგადოებისთვის და არც საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ ეკონომიკა შეიძლება ეკონომიკაზე რუსულ ბაზარზე მიიბმა შეიძლება ძვირად დაბჯდომოდა და ის დღეს დადგა. ამაზე დიდი ხნის წინ დაიწყო საუბარი საქართველოში ექსპერტებმა, ანალიტიკოსებმა და ასე შემდეგ, რადგან რუსეთის ფედერაციაში ყოველთვის აქტიურად იყენებენ ეკონომიკას როგორც პოლიტიკური ზეწოლის იარაღს და ასე მოხდა ახლაც. უნდა ითქვას, რომ
არაფერი შეცვლა რუსების ტვინებში, მათ გონებაში, გულისხმობ კრემლში, მათ სამხედრო პოლიტიკურ ელიტაში. Და აქვე უნდა დავძინო, რომ ისინი არ იცვლებიან, ისინი ვერ იზრდებიან, ისინი ვერაფერს სწავლობენ, მაგრამ სამაგიეროდ იზრდება ქართული საზოგადოება, სწავლობ ძალიან ბევრ რამეს და ვიცვლებით ჩვენ უკეთესობისკენ და ის რომ ჩვენ ვიცვლებთ უკეთესობისკენ და ვიზრდებით კიდევ უფრო როგორც საზოგადოება, ამის ნათელი მაგალითია ის რუსული ისტერია, რომელსაც ახლა ჩვენ ხვდები საინფორმაციო სივრცეში, კრემლში ვერ გაუგიათ როგორ შეიძლება, ან რატომ შეიძლება რომ საქართველოს ხალხებს არ უყვარდეთ რუსი პოლიტიკოსები. რატომ ისინი ვერ ხვდებიან, ვერ აცნობიერებენ, რატომ გავაძევეთ ჩვენ გავრილოვი. გავრილოვი ეს არის სიმბოლო უნდა ქართულ-რუსულ ურთიერთობაში, ქართული საზოგადოება გაიზარდა იქამდე, რომ მას არ სურს არანაირი ტიპის ურთიერთობა კრემლთან. გავრილოვის სახით ჩვენ ვაძევებთ ქვეყნიდან ყველა იმ ადამიანს, რომელიც არ ეთანხმება და არ იზიარებს ოკუპაციას, არ იზიარებს იმ ფაქტს, რომ საქართველოს ტერიტორიები ოკუპირებულია რუსეთის მიერ. ასე რომ ეს არის რეალობა, რომელშიც ვცხოვრობ. და თქვენს კითხვაშიც იყო ეს მომენტი, როგორ რეაგირებს ამაზე დანარჩენი სამყარო, ცივილური საზოგადოება და ცივილური სამყარო. ჩვენ ვხედავთ, რომ ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა დაიწყეს იმის დამტკიცება და ძალიან ნათელი მაგალითები და ნათელი გზავნილები გამოაგზავნეს, თუ როგორ ესმით მათ მეგობრობა. რუსებისგან და კრემლისგან განსხვავებით დაიწყო კამპანია და უკვე ნერამდენე ქვეყნის ელჩმა საქართველოში მოუწოდა თავის უცხოელ მეგობრებს, თავის თანამემამულეებს, ესტუმრონ თბილისს და ესტუმრონ საქართველოს. ეს არის ყველაზე დიდი და ნათელი განსხვავება ცივილურ სამყაროსა და კრემლს შორის. ეს არის ის არჩევანი, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და სწორედ ამიტომ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ვართ სწორ გზაზე, ჩვენ სწორ გზაზე ვდგავართ და ეჭვმაქვს, როგორც ექსპერტები ამბობენ, ეკონომიკის და ფინანსისტები, ჩვენ განსაკუთრებული რაიმე ტიპის დაპყრობები ამ გზაზე არ შეგვდება. გიორგი, ასე მოხს იმ კამპანიებისას, რომელიც ახლა დაიწყო სოციალური ქსელის მეშვეობით. დიახ, გიორგი, თქვენ ასე თქვით, ახსენეთ სამხედრო ელიტა, ახსენეთ ოკუპაცია, რაც ყველაზე დიდი ტკივილია თითოეული ქართველის. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ სამხედრო საფრთხეების შესახებაც, რაც არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ამხრივ რა გამოწვევები გვაქვს და რა სახის გამოხმაურებას ჭყალებს, რა თქმა უნდა, უნდა ველოდოთ რუსეთის ფედერაციისგან? მე არ ვარ სამხედრო ექსპერტი, თუმცა ჩემი კომპეტენციის ფარგლებში შემიძლია ვთქვა, რომ ამ ეტაპზე რაიმე განსაკუთრებული ცვლილებები ჩვენს გარშემო, რომელიც უსაფრთხოების გარემოზე არ დაწყებულა, ანუ არ შესკვილა გარემო ამ თვალსაზრისით, ჩვენ ვრჩებით ისე მიმოცემულობაში, რომ ვართ ოკუპაციის პირობებში, საინფორმაციო თვალსაზრისით პირდაპირ საინფორმაციო ომში ვარ და თუკი ვინმე მარიცო და აქამდე როგორ გამოიყურება საინფორმაციო ომი და რას ნიშნავს და რა ძალა აქვს სიტყვას, ახლა შეუძლია მან ეს თავის თავზე გამოცადოს. ამიტომ ყველას ვურჩევ, რომ საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის კონტენტს და ინფორმაციას თვალყურიადევნოს. რაც შეეხება სამხედრო გამოწვევებს, მანამ სანამ ქვეყნის ტერიტორიაზე რჩება ოკუპანტების ჯარები და ოკუპანტების შეიარაღება, მანამდე ჩვენი უსაფრთხოების გარემო იქნება ყოველთვის საფრთხის ქვეშ. ამ ეტაპზე რამე განსაკუთრებული ისეთი არაფერი ვარ, რომელიც დაუშვათ მოგცემ და საშუალებას გვეფიქრა, რომ რაღაცით მაინც ჩამოგავს ახლანდელი დღევანდელი სიტუაცია 2008-ს ან სხვა წლებს, ასეთი არ არის, ვერ იქნება ასე. ხელაღებით ამაზე ესე საუბარი ალბათ არ იქნება გამართლებული. თუმცა როგორც ამბობენ ხოლმე, ძნელია რაიმე გაუგო რუსეთს, ამიტომ ჩვენ ვერ ვიქნებით მშვიდად, სანამ ეს ადამიანები არიან კრემლის სათავეში და მანამ სანამ ისინი ვერ შეეგუებიან იმ რეალობას, იმ ახალ რეალობას, როგორც უყვართ ხოლმე მათ ამის თქმა. დიახ, ისინი უნდა შეეგუონ ახალ რეალობას. საქართველოში არ უყვართ კრემლი და არ უყვართ რუსი პოლიტიკოსები, რომლებიც ფიქრობენ და ოცნებობენ ქართული სახელმწიფოს მოწყობაზე. ეს არის ის ახალი რეალობა, რომელიც დადგა და რომელიც მათ უნდა მიიღონ. დიახ, მედია ციგნერების საინტერესო ასევე აი კონკრეტულად პროპაგანდისტული ძალის გავლენა არის დიდი საკმაოდ და როგორ უნდა ვებრძოლოთ და როგორ უნდა შევაჩეროთ ვის რა პასუხისმგებლობა და რა როლი ეკისრება აი ამ ბრძოლაში, ასე ძალიან საინტერესოა. ერთ-ერთი თქვით, რომ ამ დეზინფორმაციაში, ამ არასწორ ინფორმაციაში ერთ-ერთი საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის გვერდს უნდა გავადევნოთ თვალი, რომ ოპერატიული ინფორმაცია მიიღოთ, ასევე სხვა რა საშუალებები არსებობს. მიიღოთ ინფორმაცია და არა მარტო მიიღოთ,
თითოეული გაზიარებული პოსტი იცოდეთ, რომ ეს არის ქართული სახელმწიფოებისთვის, გამარჯვებისთვის გასროლილი ტყვია, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც აუცილებლად მოხდება მიზანში. ამიტომ ინფორმაციის გავრცელება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ გზაზე ყველას მინდა მოუწოდო, რომ გამოიყენონ ჩვენი ინფორმაცია და გავრცელონ, ასევე ჩამოიწერონ Android-ის მომხმარებლებმა ჩვენი მობილური აპლიკაცია და გამოიყენონ მაქსიმალურად ყველა მისი შესაძლებლობა. სხვა როგორი მოქმედებს დაუშვათ ეს პროპაგანდისტული გზავნილები, რომელიც მიზნად ისახავს ქართული ეკონომიკის და თითოეული ქართველისთვის რაღაცა უკეთესი მომავლის პერსპექტივის მოსყობას, არ ვიცი, იდეაში საფრთხეები თვალსაზრისით მინდა მაინც თქვა, ყველანი მთხილად უნდა ვიყოთ რუს ტურისტებთან კომუნიკაციის დროს. ახლა ის პერიოდია, როდესაც ლამის არის ჩვენი მოსწავლელები და მათი უსაფრთხოება ახლა ჩვენი თავის ტკივილია, თუ შეიძლება ასე იყოს. თქვენი ძეული მოქალაქის უკვე ის გამოდის, რომ თითოეული არასწორი გამოხმაურება ძალიან რა ტიპის პროვოკაციების მოწყობა შეუძლიათ ერთ-ერთი ტელევიზიის ჟურნალისტმა, რა ტიპის სცენა დადგა, როდესაც მან ასე ვთქვათ, დადგა სცენა და მოახდინა манипуლირება სიტუაციის, თითქოს მას თავს დაესხნა. ასეთი манипуляციური სიტუაციები და ყალბი სცენები შეიძლება სხვა მას დადგას, ამიტომ ძალიან განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ჩვენს კომუნიკაციას ახლა რუსეთის მოქალაქეების მიმართ და არა მარტო რუსეთის მოქალაქეების მიმართ, ამიტომ ფრთხილად უნდა ვიყოთ, არ უნდა ვიქცეოდეთ განსაკუთრებით გამომწვევად. ახლა ყველაზე დიდი იარაღი და ყველაზე დიდი ძალის მქონე ასე ვთქვათ ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ გვაქვს და კიდევ უფრო გაგვაძლიერებს, არის ჩვენი სტუმართმოყვარეობა და ჩვენი სიმშვიდე. ეს არის ყველაზე მთავარი და არ მიცეთ საშუალება წამოვეგოთ მათ პროვოკაციებს. გიორგი, მადლობა საუბრისთვის, ჩვენ წარმატებებს გისურვებთ. გიორგი, მადლობა თქვენ რომ ინტერესდებით ამ ძალიან მნიშვნელოვანი თემით. დიახ, გიორგი მოლოდინი საინფორმაციო თავდაცვის ლეგიონის თანამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.